ძველი თბილისის რაიონს ახალი გამგებელი ხავს. აღნიშნულ თანამდებობაზე აღსრულების ეროვნული ბიუროს ყოფილი ხელმძღვანელი ნიკოლოზ მელია დაინიშნა. თბილისის მერმა გიგი უგულავამ ძველი თბილისის რაიონის ახალი გამგებელი თანამშრომლებს დღეს წარუდგინა. ნიკოლოზ მელიას სახელი ქართულ ბანკის გაკოტრების საქმეს უკავშირდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბანკის გაკოტრების სქემაში მონაწილე პირებს შორის ნიკოლოზ მელიას სახელიც ფიგურირებს. მინდა დღეს წარმოგიდგინოთ გამგებლის თანამდებობაზე ნიკა მელიას კანდიდატურა. ნიკა აქამდე მუშაობდა იუსტიციის სამინისტროს საახსრულებო ბიუროს ხელმძღვანელად. ეს გამოცდილი ადამიანი, მას აქვს კარგი უნარი საზოგადოებასთან, ადამიანებთან კომუნიკაციის. ამ რაიონში მოგეხსენებათ, არის უამრავი ისტორიული ძეგლი, ნაგებობა, რომლის ფიქრობ ავთენტურობა, შენარჩუნება მისი სახის არის ერთ-ერთი ნამდვილად პრიორიტეტი. ახსრულების ეროვნული ბიუროს ხელმძღვანელის ნიკოლოზ მელიას უშუალო ორგანიზებით ხდებოდა აუქციონის ჩაშლა, რის შემდეგაც ახსრულების ეროვნული ბიურო ქონებას გადაცემდა ეკონომიკის სამინისტროს. ეკონომიკის სამინისტრო კი პრეზიდენტის განკარგულებით ამ ქონებებს ასხვისებდა პირდაპირი მიყიდვის წესით.